აღმოფრთხინდა და დღეს მოწამისა საღმრთო ხსენება შემოკრებული სულთა დღესასწაულის მოყვარეთასა, რომელმან სისხლით ამარტვილობისათვის ისათა შეამკო პორფირი სლისა, ეკლესიისა ჩვენისა და სიმდიდრედ და ძალად ნაწილნითვის ნიწმინდანი მოგვანიჭა მცველად და ფარველად ერისა მორწმუნისა. ამინ. დღეს ახალი სტილით 28 აპრილს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს წმინდა მოწამეებს უქიასა და მასთან 16 ქართველს. წმინდა მოციქულებს არისტარქეს, პუდეს და ტროფიმეს. წმინდა მოწამეებს ბასილისას და ანასტასიას. წმინდა მოწამე საბაგუთელს. წმინდა მოწამენი სუქია, ანდრია, ანასტასი, თალალე, თეოდორიდე, ივქირონე, იორდანე, კონდრატე, ლუკიანე, მიმნანოსი, მერანგიოსი, პოლიევქტოსი, იაკობი, ფოკა, დომენტიანე, ვიქტორი და ზოსიმე. ქართველი დიდებულები იყვნენ და ალბანეთის მთავრის კარზე მსახურობდნენ. სომეხთა მეფის არტაქსარის მეფობის დროს ისინი სომხეთის მაშინდელ დედაქალაქში მოხვდნენ, სადაც თადეოს მოციქულის მოწაფეს ხუცეს ქრისოს შეხვდნენ და მისი გადაგების შემდეგ გადაწყვიტეს უფლის სამსახურისთვის შეეწირათ თავი. ქრისოსმა ახალმოქცეულები მესოპოტამიაში წაიყვანა და მდინარე ევფრატის წყალში მონათლა. ნათლისღების საიდუმლო აღსრულებისას მათ იხილეს ბორცვზე მდგარი ქრისტე. სულიერად ახლად დაბადებულებმა იმ ადგილას ჯვარი აღმართეს და მას ჯვარი ხარებისა უწოდეს. ამის შემდეგ ხუცესთან არტაქსარ მეფე მსახურები გაგზავნა და შეუთვალა თავისი მოწაფეებისთვის სომხეთში დაბრუნება ებრძანებინა. ქრისოსმა კი უპასუხა, რომ ისინი თავიანთი ნებით გადაწყვეტდნენ, წავიდოდნენ თუ არა. მოზღვრის სიმტკიცით განრისხებულმა ბარბაროსებმა ქრისოსი და 4 მოწაფე მახვილით აკუწეს. სუქიას კი ხელი ვერ ახლეს, რადგან ეშინოდა დედოფლისა, რომელსაც წმინდანი ნათესავად ეკუთვნოდა. სუქიამ და მისმა თანამოძმეებმა სიმართლისთვის ვნებოლნი დაფლეს, თვითონ კი დაადგრეს სამხოლო სამაცა ანგელოზებრივთა ცხოვრებითა. ხუცესის მოწამეურები აღსასრულის შემდეგ საძმოს სულიერი მოძღვარი წმინდა სუქია გახდა. მათ სუკაკეთის მთას მიაშურეს და კაცრი ასკეტური ცხოვრება შეიმოსეს. განდეგილები მთის ბალახით იკვებებოდნენ და გამუდმებით ღია ცისქვეშ ცხოვრობდნენ, რამაც მათი კანი გამომწვერთი ხაზს დაამსგავსა. სხეულს კი თმა მოედო, რომელიც მათ ყოველგვარი სნეულებისაგან იცავდა. ალბანეთის ახალმა მთავარმა დატიანოსმა შეიტყო, რომ მისმა გოშორდომებმა ნათელი ღეს და განმარტოებით ცხოვრობდნენ. მან თავის კარისკაც ბარლაპას უბრძანა, წასულიყო სუკაკეთს და პატივით მოეყვანა სუქია და მისი თანამხლებელნი. დაუმორჩულებლობის შემთხვევაში კი მახვილით მოეწყვიტა ისინი. მოსაგრეებმა უარი განაცხადეს წასვლაზე, როცა მათ მთავრის დანაბარები გადასცეს. მათ უთხრეს კარისკაცსა და მის მხლებლებს, რომ ნებსით დაუტევეს სოფელი, ხორცი მოკლეს და ანგელოზებრივი ცხოვრება აირჩიეს. წმინდანთა სიმტკიცით განრისხებულმა ბარლაპამ ბრძანა შეეკრათ ძმები და ცეცხლი მიენთოთ, შემდეგ კი მახვილებით აეკუწათ. სასჯელის აღსრულების შემდეგ მარტვილთა დანახშირებული ნაწილები მიმოაბნიეს. ეს მოხდა 123 წელს, ათონის ივერთა მონასტრის 11 საუკუნის პერგამენტის მიხედვით კი 100 წელს. წარმართმა მთავრებმა წმინდა ნეშტების დაფლო აკრძალა, მაგრამ უფლის ძალამ და უმარხავი წმინდა ნაწილები 230 წლამდე უხსნელად დაიცვა. მეოთხე საუკუნეში ქრისტიანებმა შეაგროვეს ისინი, ლუსკუმაში ჩაასვენეს და დაფლეს. წმინდა მღვდელმოწამე გრიგოლ სომეხთა განმანათლებელმა წმინდა სუქიასა და მისი ძმების წამების ადგილზე ააგო ეკლესია და დააარსა მონასტერი. რამდენიმე ხნის შემდეგ იმ ადგილას მაკურნებელმა წყარო მომოხედკა. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ.